რუსთავი ორი შენთვის. ამ ლოზუნგით რამდენიმე ქალაქის შემდეგ კონცერტი რუსთავი ორმა იმ ქალაქში გამართა, სადაც სამაუწყებლო კომპანიამ შეიძლება ითქვას, რომ ფეხი აიდგა. კონცერტის დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე ქალაქის ცენტრალურ მოედანზე პატარებისთვის გასართობი ღონისძიებები მიმდინარეობდა. მოგვიანებით კი სცენა არხის ცნობილმა სახეებმა, ასევე საქართველოს ვარსკვლავის კომედის შოუს X ფაქტორისა და ნიჭიერის მონაწილეებმა დაიკავეს. რუსთავი ორის ერთი დღე რუსთავში. საბავშვო ესთაპეტა და სპორტული ატრაქციონები რუსთავი ორის საჩუქარმა პატარები დღეს განსაკუთრებით გაახარა. სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორის ღონისძიება ბავშვებისთვის ჩვენს ქალაქში დღის 4 საათზე გაიხსნა. მათ საშუალება ჰქონდათ რამდენიმე საათის განმავლობაში სხვადასხვა გასართობებზე ეთამაშათ და ყველა აქტივობაში მიეღოთ მონაწილეობა. რუსთავი ორს ველოდებოდით, რადგან ვუყურებდით ხოლმე როგორ კონცერტები ტარდებოდა აქ და ვიცოდით რომ რუსთავი ორი უნდა ჩამოსულიყო. ძალიან კარგად ვეთვები და რავი, ძალიან კარგი არის. ძალიან მომეწონა ეს კონცერტი და მომეწონა აქ საქანელები და რაღაც სათამაშოები. რუსთავი ორის გრანდიოზულმა შოუ პროგრამამ ქალაქის ცენტრალურ მოედანზე უამრავი რუსთაველი შეკრიბა. ადგილობრივები ცნობილ სახეებთან სამახსოვრო ფოტოებს იღებდნენ. რუსთავი ორს დიდი სიამოვნებით ველოდებით ყოველთვის. გვიხარია და ძალიან მოგვწონს და ძალიან ვამაღლობთ რუსთავი ორით. ამიტომ ძალიან მოხარული ვართ, რომ დღეს აქ არიან და საშუალება აქვთ ჩემ შვილებს, რომ მოვიდნენ და გაერთვან. მადლობა ამისთვის რუსთავი ორს. შემოვინახეთ რუსთავი, ასე ვთქვათ, რეგიონალურ ქალაქებში ბოლოსკენ, იმიტომ რომ ჩვენ აქ დავიბადეთ. კონცერტი ისეთივე იქნება, როგორიც სხვა დანარჩენ ქალაქებში, იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში არ გვინდოდა რომ გული დაწყენო და დაწყვეტოდა ვინმეს. შესაბამისად ჩამოვიყვანეთ კომედი შოუ თავის საუკეთესო ნომრებით. ჩამოვიყვანეთ X ფაქტორის, საქართველოს ვარსკვლავის და ნიჭიერის გამარჯვებულები და ფინალისტები. შოუს მთავარი ნაწილი საღამოს 8 საათზე დაიწყო სცენაზე. ამ წუთებში მეგაპროექტების ნიჭიერი საქართველოს ვარსკვლავისა და X ფაქტორის მონაწილეები გამოდიან. რუსთაველების განწყობის ასამაღლებლად ჩვენს ქალაქში კომედი შოუს ჯგუფიც ჩამოვიდა, რომლებიც ადგილობრივების წინაშე პოპულარული სკეჩებით და სიმღერებით გამოვლენ. რუსთავს იგივე საჩუქარს ვუკეთებთ, რაც ყველა იმ რეგიონში, რომელიც მოვიარეთ, გულღია, კარგი, სიყვარულით დასავსე კონცერტი, ყველანაირი კარგი გაგებით და კარგი მიზნებით, რაც მთავარია. ამას ვაკეთებთ რუსთავშიც და გვიხარია, რომ რუსთავიც ჩვენთან ერთად არის. განსაკუთრებულად დაგვხვდა რუსთავი ორს, ამიტომ ჩვენც მთელი შემართებით, მთელი ენერგიით და დიდი სიყვარულით, რა თქმა უნდა, შევთავაზებთ ძალიან მხიარულ, ენერგიულ და ძალიან სახალისო კონცერტს. დარწმუნებული ვარ, თითოეული მათგანი ძალიან მადლობელი დარჩება. ძალიან მინდა იყოს რუსთავი ორი, მინდა რომ მხარი დავუჭირო. ძალიან გაგვიხარდა რომ რუსთავი ორი რუსთავში ჩამოვიდა გველოდებოდი. დღევანდელ ღონისძიებას ჯგუფი გამოუვალი მდგომარეობა დახურავს, რომელიც ცნობილ ჰიტებს შეასრულებს.